Ორია თასხორბეთ ლანდები, რაც გქონდა, ქალაქში ყველაფერი გამიდეს. რა დადოს? დაბანი, სუბანი, ასე. აი დაიწყო რომ ჩვენ გავყიდეთ რა. რა გიგული დასწავლა და ერთი გოჯა მითანდა კაფია. რა უჩიდავი არ ხოქია. ხმაროდეს რა მართლა და დაბანი. შევაგოდი ეპოქა გაიწეს. ერთი გოჯა მითანდა კვდრია ჩვენა გავყიდა. და მოხალათებსა ჩამოგიძლებო ისაა. ისე მაგე მისერვილია. ხონდა არ იყო არ ვიდეს. აბალები მე რა გაცხადე უ ეხები ამაზე. აგარაკეთე თოთა შეაკეთებული ბევრია. შენი ბრალი რა არის? ბატონ გარდიგი და გაცხ. რა არის ჩემი ბრალი? ერთი სულ ამას რო იძახი, რა არის ჩემი ბრალი? რა რა რა. აი ელაპარაკეთ. გაგიგესო კიდე ლაპარაკეთ. ესე ელაპარაკეთ. შენი ბრალი და ისე ლაპარაკეთ. შევარდა ძის და რაი სამართლებია თქვენ? რა გაგიგესო?